საფინანსო მიმართულების გადაცემას ამჯერად Liberty Bank-ის პირველ საჯარო ობლიგაციის განთავსებაზე უნდა მოუყვეთ. Liberty Bank-ი აგრძელებს ინსტიტუციონალურ განვითარებას და ყალიბდება კომპლექსურ ფინანსურ ინსტიტუტად. ამ გზაზე კი ბანკი მზად არის მოიზიდოს დაინტერესებული ინვესტორები, რომლებსაც ექნებათ საშუალება წარმატებული ისტორიის მონაწილეები გახდნენ. Სწორედ ამ მიზნით 2024 წლის 24 ივლისს საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ წინასწარი პროსპექტის დამტკიცების შემდეგ Liberty Bank-მა დაიწყო 25 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის საინაუგურაციო საჯარო სუბორდინირებული სავალო ფასიანი ქაღალდის, ეგრეთ წოდებული ობლიგაციის ემისიის პროცესი. ფასიანი ქაღალდის ემისია განხორციელდება საჯარო განთავსების გზით 2024 წლის 8 აგვისტოდან და მიზანმიმართული იქნება გათვითცნობიერებულ ინვესტორებზე. ტრანზაქციის ამოცანაზე ბანკისთვის პოზიციების კიდევ მეტად გამყარებაზე და ბანკის ტრანსფორმაციის შედეგებზე სასაუბროთ საქმეინდილა სტუდიას ბატო ბაბუნაშვილი, Liberty-ის ფინანსური დირექტორი და გენერალური დირექტორი და ირაკლი ელაშვილი, Alpha Capital Advisors-ის მმართველი პარტნიორი. ისაუბრებენ, სტუმრები უკვე შემოვერთნენ საქმეინდილა სტუდიას დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით და მადლობა მოგზანებისთვის. გიუცოთ წარმატებულ თანამშრომლობას პირველ რიგში და შედეგს, რომელიც იდება. თუმცა მოდი მოუყვეთ ვატო მეტი, ირაკლი შეგვიხსენ თუ რაიმე გამოგჩება გნებავს კითხვიდან და გნებავს მონათხრობიდან, რაც ნინიმ წარმოადგინა. ემისის დეტალები ცხადია, ალბათ იქნება მთავარი თემა, რომელთაც მინდა რომ გავხსნათ ეს ამბავი. როდის იქნება ხელმისაწვდომი შესაძენად, მე როგორც გავიგე 8 აგვისტოდან, ეს ცალსახაა უკვე და დანჩენი რა არის ნომინალი, ფასიანი ქაღალდები გისმენ ყურადღებით. კი ბატონო. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ეტაპზე ვართ ახლა? ძანე. ბანკი საკმაოდ აქტიურად ვითარდებოდა ბოლო წლების განმავლობაში, შედეგების სახეზე არის, როგორც მომგებიანობის, ასე ბაზარზე მისი ზონის მიხედვით და საკმაოდ საინტერესო მოთამაშეც ჩამოყალიბდა. და ყოველთვის გება ეტაპი ფინანსური ინსტიტუტისთვის, რაღაც ახალი უნდა შესთავაზოს და ახალი კომპლექსური ინსტრუმენტები უნდა გამოუშვეს. ამჯერად საუბარია სავალო ფასიან ქაღალდებზე, სუბორდინირებული ტიპის, რომელიც არის კვაზი კაპიტალი. ნუ ესეთი ტერმინი არის, თუმცა მთელი მუღამი ამის არის ინტერესი იმაში, რომ ის კაპიტალში ითვლება და მოგეხსენოთ ბანკებისთვის თანაბარდობა კაპიტალის და აქტივებისა განსაზღვრავს თუ რა მოცულობით, რა სისტემით შეუძლია რომ გაიზარდოს. Liberty Bank-ი ძალიან საკმაოდ სწრაფად და აქტიურად იზრდებოდა და ამიტომ ესეთი ინსტრუმენტი საჭირო კიდევ უფრო სწრაფად განვაგრძოთ, რომ მომგებიანობა კიდევ უფრო გავზარდოთ ამ ბანკის. როგორც თქვი, 8 აგვისტოდან იქნება ხელმისაწვდომი ეს ჩვენი ინვესტორებისთვის, ბროკერების გზით. მისი მინიმალური დენომინაცია იქნება 100,000 ლარი. ლარი. კი ბატონო, ლარი. აუცილებლად უნდა იყოს ინვესტორი გათვითცნობიერებული. ეს ნიშნავს, რომ ინვესტორს უნდა ჰქონდეს რაღაც გარკვეული აქტივების მოცულობა, ან უნდა იყოს ფინანსურ სექტორში მუშაობის გამოცდილებით გარკვეულ წლებით, ან მინიმუმ 1 მილიონი ლარი უნდა შეიძინოს. რატომ? იმიტომ რომ შედარებით კომპლექსური ინსტიტუტი არის, ინსტრუმენტი არის ეს და თვითონ ინვესტორს უნდა ჰქონდეს გათვითცნობიერებული თუ როგორ ინსტრუმენტს ყიდულობს, რა დანიშნულებით და რა მახასიათებლები აქვს. და ამიტომ არ ამარტო საქართველოს საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნები არის, რომ კი ბატონო. მაგრამ საერთაშორისო და რო ახსენე, ანუ ადგილობრივი ინვესტორებისთვისაც და საერთაშორისოსთვისაც ხელმისაწვდომია, ხო ბატონო? აუცილებლად ხელმისაწვდომი როგორც ადგილობრივი, ასე საერთაშორისო. Liberty Bank-ს უკვე ყავს სუბორდინირებული ტიპის ინვესტორები, ასე ვთქვათ, თუმცა ეს არის პირდაპირი კონტრაქტები. ამჯერად საუბარი არის საჯარო შეთავაზების ბონდებზე, რომელიც არის დალისტული თბილისის ფასიანი ქაღალდების ბაზარს. და ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ბანკი საქართველოს შესეთ დალისტულ ფასიან ქაღალდებს უშვებს. საინაუგურაციო ამიტომ ხო არ? კი ბატონო, შეიძლება ესე. ვადიანობა გამოგვჭა. ვადიანობა შეიძლება. და ასევე ხო, როგორ ინტერესელი თამაზე უკვე ირაკლისთან ერთად მინდა რომ საუბრო, მაგრამ ჯერ ვადიანობა. ხო, კიდე ერთ მნიშვნელოვანი ასპექტი დოლარში არის დენომინირებული, როგორც განაცხადეთ, ვადიანობა 7 წელი არის, სუბორდინირებულ სესხს ოპტიმალურად ზუსტად 7-5-დან 7 წლამდე არის ხოლმე ყოველთვის. რაც შეიძლება განაკვეთ, ზუსტად ეხლა მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული price discovery, რომ ნახოთ რაღაც range-ში ინვესტორებისთვის როდის როგორ გავალთ. თუმცა დარწმუნებულია, რომ საკმაოდ მიმზიდველი განაკვეთი იქნება. და ინვესტორების ინტერესიც წინასწარ იქნება საკმაოდ. ინვესტორებთან ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ეხლა დავიწყეთ, იმიტომ რომ წინასწარი პროსპექტი დამტკიცდა 22 ივლისს. შესაბამისად ეხლა ვართ ფაზაში, როდესაც ჩვენ მეძახით price discovery, როდესაც ინვესტორებთან ვაკეთებთ კომუნიკაციას აღნიშნული ფასიანი ქაღალდის შესახებ. ვიღებთ პირველად ასე ვთქვათ დაინტერესებას მათგან და დგინდება მოთხოვნის საფუძველზე ფასი და შემდგომ უკვე საბოლოო პროსპექტი მტკიცდება, იქ მარტო ფასი იცვლება ხოლმე როგორც წესი
და შემ ანუ ფასიანი ქაღალდი შესაძლებელი იქნება რომ უკვე სრულ ფასონად ასე ვთქვათ შევთავაზოთ. დავამატებ რამდენიმე ნიუანს თუ შეიძლება პირობასთან დაკავშირებით. საინაგურაციო არის რამდენიმე ასე ვთქვათ ჭრილში პირველი რომ ლიბერტი ბანკისთვის არის ეს პირველი საჯარო ობლიგაციების ემისია დალისტული. მეორე არის ძალიან უნიკალური ასე ვთქვათ პროდუქტი. ჩვენ ბაზარზე ხედავთ ძირითადად კორპორაციულ ობლიგაციებს, რომელიც ასე ვთქვათ მარტივი ობლიგაცია არის და მარტივი ფასიანი ქაღალდია, ეს არის გაცილებით უფრო კომპლექსური ინსტრუმენტი, გამომდინარე იქიდან, რომ ამისი პირობების დამტკიცება მოხდა ცალკე ანუ ცალკე საბანკო ზედამხედველობის დეპარტამენტის მხრიდან ეროვნული ბანკის და მთლიანად პროსპექტი უკვე კაპიტალის ბაზრის დეპარტამენტმა დაამტკიცა, იმიტომ რომ ეს ორი ნაწილისგან შედგება და რატო არის როგორც ვატომ აღნიშნა კაპიტალის ინსტრუმენტი ბაზელის სტანდარტით და ეროვნული ბანკის რეგულაციით სუბორდინირებული ვალდებულება ბანკების თუ მოხდება მათი განთავსება გათვითცნობიერებულ ინვესტორებზე არის კაპიტალის ინსტრუმენტად ითვლება, მეორად კაპიტალში ითვლება. შესაბამისად, ეს რესურსი ბანკს საშუალებას მისცემს, რომ კიდევ უფრო გაიზარდოს, კიდევ საკმაოდ კაი შედეგები აქვს და კიდევ უფრო რაღაც შეძლოს თავისი ოპერაციების, ასე ვთქვათ, ზრდა. და ბაზარზე არის ეს ასე ვთქვათ ახალი უნიკალური პროდუქტი, რომელიც სხვადასხვა ბანკებისთვის ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება. სტუდიაში ხარ, თანამონაწილე ხარ და პარტნიორი ხარ ამ განთავსებისა და მეორეს ვარ შეიძლება ამ კითხვის არდასმა, რომელიც ეხება მნიშვნელობას. ასეთი ემიტენტის ფასიანი ქაღალდებით ვაჭრობა კაპიტალის ბაზრის განვითარების წრილში. ირაკლი, ცოტა რომ გავშალოთ. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი რომ ლიბერტი ბანკი არის სისტემური ბანკი, ანუ ქვეყნის საბანკო სექტორში ლიბერტი ბანკი თამაშობს სისტემური მნიშვნელობის როლს და ეს ბანკი, როდესაც ადგილობრივ კაპიტალის ბაზარს ენდობა და უშვებს საკმაოდ კომპლექსურ ინსტრუმენტს, რომლის მაგალითებით ჩვენ სხვა შემთხვევაში ევრობონდების ბაზარზე გვაქვს ნანახი, ამ additional tier 1 კაპიტალიზმის გავსი ასე ვთქვათ ინსტრუმენტია. ეს არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ ჩემი აზრით მოვლენა და დიდი მადლობა ლიბერტი ბანკს ნდობისთვის. საკმაოდ რთული და კომპლექსური გზა გამოვიარეთ ამ ინსტრუმენტის დამტკიცების კუთხით, იმიტომ რომ რაღაც გავჭერით ასე ვთქვათ გზა ეროვნულ ბანკში და იმედი მაქვს რომ ამ ინსტრუმენტს მომავალში ბანკები გამოიყენებენ როგორც რაღაც ფონდირების პრეცედენტულიდან უკვე ერთ-ერთ სტანდარტულ პროდუქტად. და ბოლოს, რადგან მოლოდინებზე საუბრობთ, ბოლო წლებსაც ვატოთ დავაკვირდებით საფუძვლიანი ტრანსფორმაციის შედეგებზე საუბრისას. ერთია, რომ ეს მის მომგებიანობაზე აისახება პირველ რიგში ბანკის, თუმცა აი ამ ფასიანი ქაღალდების განთავსება როგორ მეტყოლებს ბანკის მყარ პოზიციებზე და ამის შემდეგ უკვე რა ინოვაციო პროდუქტებს უნდა ველოდოთ ლიბერტისგან? კიდე უფრო ჩავშლით შეიძლება. რაში გამოიყენებთ ამ 25 მილიონ დოლარს, რომელიც არის დაგეგმილი და რაზე იყო გათვლა, როცა ამ განთავსებას აკეთებდით? კი ბატონო, 25 მილიონი დოლარი თავად ლიკვიდობის გარდა ყველა საინტერესო ასპექტი არის ის, რომ არის გახდება კაპიტალის კომპონენტი. ფაქტიურად ფინანსური აგრესოს კუთხით შეიძლება რომ ინვესტორმა კაპიტალში ჩადო თითქოს. ოღონდ ეს არის განსხვავება არის ის, რომ ეს არის დროით შემოსაზრული. შესაბამისად, უფრო მეტი კაპიტალი ნიშნავს უფრო მეტ ასე five powers ძალას რესურსს, რომ უფრო სწრაფად გაიზარდოს ბანკი. თან ბანკის შიდა მომგებიანობის გენერაცია იძლევა იმის გარანტიას, რომ ასევე წამოეწევა შიდა გენერაცია მომგებიანობის და კაპიტალი ამოიფსება თვითონ ბანკის შიდა ორგანული მომგებიანობით. თავი არის ეს. მეორე, ტრანსფორმაციის საფუძველზე ხომ ყველაზე მთავარი რაც გავაკეთეთ არის ის, რომ ჩვენი საკრედიტო პორტფელი არის სხვანაირად დაბალანსებული, ვიდრე იყო 5 წლის წინ. თუ 5 წლის წინ უფრო სოციალურ მიმართულებაზე იყო კონცენტრირებული, დღეს ბანკი სხვანაირად სტრუქტურის არის თავიდან ბოლომდე. გვაქვს MSME მიმართულება ძალიან ძლიერი, რომელიც 0-დან თითქმის 1.5 მილიარდამდე გაიზარდა,
რითელი მართულება და საკმაოდ აქტიური სიბის მართულება. ანუ დაბალანსებული არის იდეალურად, ასე შესაძაც მაშინ მხოლოდ ერთ ნიშაზე იყო. ასე რომ ეს კაპიტალი შეგვიწოვს ხელს, რომ ეს შევინარჩუნოთ და გავზარდოთ ესეთი პროპორცია. რაღაცები 8 აგვისტოდან მეტად მოსაკითხი იქნება და გარკვევადი, ხო, ირაკლი, როგორ ფიქრობთ? კი, კი, რა თქმა უნდა, ანუ ეხლა ჩვენ უბრალოდ დავაანონსეთ ამ ფასიანი ქაღალდის გამოსვლა ბაზარზე, ფორმალური შეთავაზებები დაიწყება აგვისტოს პერიოდიდან. აგვისტოს პერიოდი, როგორც წესი, ძალიან ის არის ჩუმი, ინვესტორებიც ისვენებენ ხოლმე, თუმცა სექტემბერში იმედი გვაქვს, რომ უკეთესი, ასე ვთქვათ, ზედმეტი დეტალები დაგიბრუნდებით. ხო, და რაც სვატო ბაბუნაშვილმა ბრძანა ლიბერტის ფინანსურმა დირექტორმა, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან მიმზიდველი ფასი ჩამოყალიბდება. ეს ჩანს იმ ძალიან ბევრი კრიტერიუმის გამო, როგორც ჩამოყალიბდა აღნიშნული ემისია. მადლობა დიდი. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები. ვატო ბაბუნაშვილი, ლიბერტის ფინანსური დირექტორი და გენერალური დირექტორი, ირაკლი ელაშვილი, ალფა კაპიტალ ადვაიზორის მართველი პარტნიორი.